უცებ ხდება, რომ რაღაცა ბუქინგი მაქვს, Lot Radio არის ყველაზე, ალბათ უნდა გლობზე ყველაზე აი ჰორ რადიო ხო არის გერმანიაში, იმაზე უფრო მაღალი ხარისხის. ბიჭო, ხვდები რომ უნდა დავუკრა, მაგრამ ეს CDJ ცხოვრებაში არ მაქვს ნანახი. და კონტაქტზე როგორ გამოვიდნენ? აი შენთან როგორ? პირველი ალბომი გამოვეცი. სხვათა შორის ინდუეთში, ქვია A17, დავარქვი, ჩემი აპარტმენტის, ანუ სახლის ნომერი A17. და იქედან მოხდა რომ რაღაცა ძალიან კაი გამოხმაურება, ხო იცი, რაღაც არტისტებმა დაუკრეს რაღაცა და ხვდები რომ ვა, ანუ რაღაცა შეგიძლია, ხვდები, იმიტომ რომ ფიდბექები მე არ ფიქრობ რომ რაღაცა შენ უნდა ქონდეს ვალიდაცია სხვისგან, რომ შენ რაღაცა, მაგრამ ჩვენ ხო კომუნიკაბელური ტიპები ვართ, რაღაცა სოციალური ცხოველები ვართ და გვჭირდება ის რაღაცა, რომ შენ რო იტყვი ვიღაცას, რო გეტყვის ვიღაცა ნიკოლოზ დღეს რა კარგად დაუკარი, შენ იცი რომ მაგარი ხარ, მაგრამ გსიამოვნებს რა, რაღაცა აი ეს შეგრძნებაა და ეს ქვალია, ხო მეცნიერულად ეს ანუ დოპამინი და დოპამინია, ხვდები? და მივხვდი რომ აი რა დამბუქეს და არ ვიცი რა უნდა დავუკრო. გავხსენი YouTube-ი. ხო. ვისწავლე. რა არის ის სინკ რა არის, აი ეს რა არის, ის როგორ რა არის? იქ რა არის, რაღაცები რა არის. ყველაფერი დავამუღამე და მივედი, მახსოვს, მე და ჩემი დეიდაშვილი სხვათა შორის და გული მაქვს აი არ ვიცი 180. პულსი ხვდები? თან ეს კამერა რაღაც, თან როგორი თემა იცი, მარტო რადიო კი არა, რადიო კიოსკში რაღაც ეგ პატარა რაღაცა დგას და იქ არის დიდი ბარი და სავსეა და ეს მანჰეტენი ჩანს და ბიჭო ვიფიქრე, ოკეი. ხო იცი, fake it until make it და შეინარჩუნე. არ ვიცი, სოფო, ზოგჯერ ხდება რაღაცები, როცა უბრალოდ აკეთებ რა. ხვდები? აი ესე ჩაუჯექი, რო გითხრა რომ დიდი ხანი ბეჯექი არ მიუთრუფს, არა, მაგრამ ბუნებრივად მოვიდა, ეხლა თუ მუსიკა იცი და რიტმი შეგრძნება, თუ გაქვს რო იცი რომ აი ის 128 ბიტზე უკრავს და ეს და დაამთხვი ეს აფეთქებული. თუ ვერ ამთხვევ და წადი სახლში.